იყო თუ არა ადეკვატური წინა ხელისუფლების მოქმედებები აგვისტოს ომის დროს? ფრემი რა რთული შეკითხვა. ალბათ ადეკვატური, ნუ თუ კი შემოვიდნენ და ამდენი დანაკარგი გვქონდა, ჩვენ ცოტა ხალხი არ ჩაიხოცა, ხო? Ну, ალბათ ადეკვატური იყო რა უპასუხა ისევ ამანაც. Არა, ნამდვილად არ იყო ადეკვატური. რატომ? Ай, имито არ იყო საჭირო პროვოცირება იმის ისედაც ყველა მიცოდით რა დაძაბული იყო მდგომარეობა. ხაფანგში ფეხი არ უნდა ჩაეყო რა, თორე რუსეთი რო ყოველთვის გვესხმოდა თავს და რუსეთი რო ყოველთვის ჩვენ იმპერია იყო და ყოველთვის იმას თილობდა რომ ესე იგი ქართველები გაეყარა ამ მიწიდან. ეს ხო ისტორიულად მოდის, ხო? თავი და თავი ამ საკითხის წამოწყებაში რუსეთია. არ შეიძლება ჩვენ დავადანაშაულოთ ქართველი მხარე, იმიტომ რომ მეტნაკლებად ეს პირდაპირ თუ ირიბის შეხებით ჩვენ ვიცავთ რა ფორმა გამოინახება, ამას არ აქვს მნიშვნელობა. ჩვენ ვიცავდით და უნდა დავიცვათ ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა. თქვენი მოლაპარაკება ჯობდა. არ უნდა შეგვეტი. იყო ამის რესურსი როგორ ფიქრობთ? ყოველთვის გამოინახება გზა მაგისტვის, ყოველთვის. დიპლომატია ისეთი რაღაცაა, რომ შეიძლება მოიძებნოს სხვა გზებით რა. იარაღი არის ყველაზე ბოლო დონე და ისეთი. ანუ ქართული სოფლები რო იბომბებოდა, დიპლომატია უშველიდა ამას? ყოველ შემთხვევაში კარგად უნდა გაეშუქებინათ და რაღაც სხვა გზა უნდა მოენახეთ. ის რომ ჩვენ არ უნდა დაგვეწყო, ეს 100%-იანია და ჩვენ იქნებოდით უბედნიერესი ქვეყანა. აქ არა აქვს მნიშვნელობა ვინ იყო დამნაშავე. აი ეს ხალხს მე მგონი ნაკლებად აინტერესებს. Ну, пасуфе в общем тоже უნდა გაგვეცა და ახლა რაც შეიძლება მიდის იმის შესახებ ვინ დაიწყო მი, ფიქრობ ცოტა იყოს არასტორია რომს დაიშვა ეგ შეესტომა იმის თქვა რომ აი ჩვენ ვართ დამნაშავეები. Ცოტა არ იყოს არასტორია ჩემს ასწრით. მაინტერესებს ბიძინა ივანიშვილმა ერთ კვირაში ორი ურთიერთ გამრიცხავი განცხადება გააკეთა. ჯერ თქვა რომ ჩვენ დაიწყეთ ომი, შემდეგ უკან წაიღო ეს განცხადება. რადგან გააკეთა ეს, როგორ ფიქრობ? Ну, ალბათ თავიდან ახლა დიპატრის ბატონ ბიძინა ივანიშვილს, მაგრამ თავიდან ალბათ ცოტა შეცდომა დაუშვა რიტორიკაში და მე მივხვდა რომ არისო ეს საჭირო ამის ლაპარაკი და შეცვალა აზრი და სწორიცხნა ჩემს აზრით. თუ ეს კაცი ამბობს საფუძველს მოკლებული არ იქნება ალბათ. მაგრამ უკან წაიღო თავისი განცხადება ამასთან დაკავშირებით და განაცხადა რომ ომი ჩვენ არ დავიწყეთ. ახლა ყველაფერს ხვის ნაცვლად ხო უპასუხებ რა ვიცი. თქვენ როგორ ფიქრობთ? ვარც არ უნდა მომხდარიყო. რატომ განაცხადა ბიძინა ივანიშვილმა რომ ჯერ ჩვენ დავიწყეთ და მერე რუსებმა? ეს მას გითხეთ. მე ვიცი. ომი ხათუ მხარის დაწყებული არ არის. 1800 წელს დაიწყო ომი. ქართველი თავდაზვერვა ჩაკეტეს აი აქ, ისა სიონის ეკლესიაში, სამაგი ალყა შემოარტყეს და სომხები კიდე ალობაში შეიყრიბენ და კათოლიკოსი ჩამოვიდა იქიდან და ზეიმობდნენ იმას ჩემოშობას. შემდეგ ჩვენ ხელი არ მოვიწერია სეთოთ არაფერზე. სულ ძალით იმოსხერი და მოდივართ ესე ომებით. ამიტომ არ შეიძლება ეხლა მარტო აი აქედან დაიწყო. სადაც ხომერთაც შეიძლება და მაგის გადაწყვეტა. როგორ? როგორ და ძალით არაფერი არ ხდება. მოლა. ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა რომ ჩვენ დავიწყეთ ომი. შემდეგ უკან წაიღო თავისი განცხადება და თქვა რომ მას ეს არ უთქვია. რატო გააკეთა ურთიერთ გამომრიცხავი განცხადებები, როგორ ფიქრობთ? ეს მას უნდა გითხრათ. წინამთავრობის ქმედება არაადეკვატური იყო ნამდვილად. რატომ? რატომ და შედეგ მოაჩვენა ეს? სამასწელია რუსულ გეონობა და არ მომძლეოდ. როგორია, მე მიწყის მაგი მაგალითად. იყო ადეკვატური თუ არა? იყო ალბათ. არავითარ შემთხვევაში საქართველოს ომი არ დაუწყია. დაიწყო რუსეთმა და მიიღო პასუხის მიიღო. მე როგორც ერთი კაცო იურისტი განათლებით ვამართლებ ხელისუფლების მოქმედებას. უნდა გვეპასუხო აბა რა აუცილებლად როგორ ჩვენ მაშინ სახელმწიფო არ ვიქნებოდით, უნდა გვეპასუხო.